Ukrainis elchi sakartveloshi David Zalkalian shekhda diplomatma kartvel kolegas Kerchis rutashi momkhtari shesakheb miatsada informatsia. David Sagareli gvirteba sagareo utsqebidan David chotakhnis tsin dasrulda rogorc vitsi shekhodra da tu aris mkhareebis gantskhadebebi. Igor Dolgoma განცხადება აღარ გააკეთა, მან უბრალოდ გაიმეორა და განაცხადა, რომ დავით ზალკალიანის პოზიცია ცნობილი არის, რომ ის შეშფოთებულია მიმდინარე მოვლენებით და ასევე იმას გამოთქვამს, რომ საერთაშორისო საზოგადოების რეაგირება არ დააყოვნებს. Როგორც Igor Dolgoma განაცხადა, ეს იყო პირდაპირი და ღია აგრესია Kerchis რუტაში უკრაინის წინააღმდეგ და დარწმუნებულია, რომ გაეროს უშიშროების საბჭოზე ამას ადეკვატური რეაგირება მოყვება. Დღეს ჩვენ ქონდა საშუალება გავსაუბრებოდით საქართველოში ბრიტანეთის და მანაც დააფიქსირა პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ გაეროს უშიშროების საბჭომ აუცილებლად უნდა მიაქციოს ყურადღება აღნიშნულ ვითარებას და სიტუაციას. Შავი ზღვა ჩვენი საერთო ინტერესების სფეროა, რადგანაც უსაფრთხოება უმნიშვნელოვანესი საკითხია საქართველოსთვისაც და უკრაინისთვისაც, ისევე როგორც სხვა სახელმწიფოებისთვის, რომლებიც შავ ზღვას ესაზღვრებიან. ის, რაც გუშინ მოხდა, იყო ღია აგრესია. ველოდებით, რომ ამ საკითხს დღეს განიხილავენ გაეროს უშიშროების საბჭოს დომაზე. ჩვენ მომხდარს უკრაინის წინააღმდეგ შეიარაღებულ აგრესიად განვიხილავთ. სამი გემი ეკიპაჟის 23 წევრით ალყაში მოაქციეს რუსეთის ფედერაციის სპეცსამსახურის წარმომადგენლებმა. დაშავებულია ჩვენი ექვსი მეზღვაური. FSB-მ ცნობა მხოლოდ სამზე გაავრცელა. რუსულმა ფლოტმა ცეცხლი გაუსნა უკრაინულ ხომალდებს და ხელი შეუშალა მათ Kerchis სრუტეში შესვლისას. ჩვენ ამ ფაქტს სხვას ვერაფერს უწოდებთ, თუ არა აგრესიის გამოვლინებას და შავი ზღვის ტერიტორიაზე რუსული აგრესიის ექსპანსიას. ძალიან შეშფოთებულები ვართ მომხდარით. ბრიტანეთი ამას ახლოდან აგვირდება. დღეს გაეროში ამასთან დაკავშირებით იქნება უშიშროების საბჭოს ხდომა და იქაც ბრიტანეთი დააფიქსირებს თავის მტკიცე პოზიციას. საკითხი ჩვენთვის დგას ასე: უკრაინულ გემებს უკრაინულ პორტებში შესვლის საშუალება უნდა ჰქონდეთ. როგორც უკვე გითხარით, მანამდე გავრცელდა დავით ზალკალიანის განცხადება უკრაინაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი აცხადებს, რომ ქვეყანა მხარს უჭერს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს და გმობს რუსეთის ქმედებებს აზოვის ზღვაში. რაც შეეხება უშუალოდ ინციდენტს, გეტყვით, რომ ის გუშინ მოხდა. რუსული სამხედრო ხომალდი შეეჯახა უკრაინულ კატარღას. უკვე რამდენიმე საათში გავრცელდა ამის ამსახველი ვიდეო მასალაც. ამის შემდეგ გაიხსნა ცეცხლი, რა დროსაც დაიჭრა 6 უკრაინელი სამხედრო, მათგან 2 კრიტიკულ მდგომარეობაში. ამასთან დღესვე გავრცელდა პეტრო პოროშენკოს განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ქვეყანა საომარ მდგომარეობაზე უნდა გადავიდეს და სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით უკრაინის რადაში 4 საათზე იმსჯელებენ. Მადლობა, დავით საგარელი საუბრობდა საგარეო საქმეთა სამინისტროში შეხვედრის შესახებ. საქართველოს ხელისუფლება რუსეთის ქმედებას გმობს და უკრაინას მხარდაჭერას კიდევ ერთხელ უცხადებს. ოპოზიცია მიიჩნევს, რომ კიევის პოზიციების უკეთ დაცვა აუცილებელია, შეეხებათ ანალიტიკოსებს. მათი მოსაზრებით საერთაშორისო საზოგადოება უფრო აქტიური უნდა იყოს. ჩვენ ძალიან შეშფოთებით ვადევნებთ თვალს აზოვის ზღვაში და კერძოდ Kerchis ყურეში მიმდინარე პროცესებს. რა თქმა უნდა, ის მოვლენები, რასაც იქ ადგილი აქვს, ეს არის საერთაშორისო სამართლის და საზღვაო სამართლის ნორმების უხეში დარღვევა. კატეგორიულად მიუღებელია და მსოფლიო თანამეგობრობა გმობს ამას. აუცილებელია, რომ იყოს მყისიერი რეაგირება. უმთავრესი არის ჩვენი სოლიდარობა უკრაინელ ხალხს, უკრაინის სახელმწიფოს. უმნიშვნელოვანესია, რომ ეს სოლიდარობა და მხარდაჭერა იყოს ძალიან კაფიო და გამოიხატოს კონკრეტულ მოქმედებებში საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. მნიშვნელოვანია ასევე კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, რათა შეჩერდეს ეს მორიგი აგრესიის ტალღა. საქართველო მტკიცედ უჭერს მხარს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. ეს არის კიდევ ერთი გამოხატულება რუსეთის ფედერაციის მხრიდან აგრესიის და მე იმედი მაქვს, რომ ესკალაციის გარეშე გადაწყდება ეს ინციდენტი.